მოგესალმებით მეგობრებო, დღეს საკმაოდ საინტერესო ვიდეო გვაქვს. მივდივართ ასე ვთქვათ მინი მოგზაურობაში მე და ბილი. მისთვის გვინდა რომ ახალი ბაიკი შევარჩიოთ და გადავწყვიტეთ დილერშიპში წასვლა, რომელიც დაახლოებით 2 საათის სავალზეა აქედან და ამ დილერშიპში ყავთ 500 ბაიკამდე, ასე რომ ხებილის არ უნდა გაუჭირდეს, ან პირიქით უფრო გაუჭირდება ამდენ კარგ ბაიკს შორის რაიმეს არჩევა. და მეც ალბათ 1-2 ბაიკს მოვსინჯავ. შემოგვიერთდით, კაი დროს გავატარებთ, იმედია. იმას თუ გავითვალისწინებთ თუ რა მინდია დღეს, სასწაულადაც ვიდა, ეხლა უყურებ 4 გრადუსს მიჩვენებს, არ ვიცი საქართველოში როგორი ამინდებია ეხლა, მაგრამ აქ ძალიანაც ვიდა. მაგრამ ეს მაინც არ შეგვიშლის ხელს კაი დროის დარებაში ბაიკებით. წავედ. მოკლედ დღეს სერიოზული გამოცდა გველის, ასე რომ ვთქვათ. მივდივართ ისეთ ადგილას, როგორიც არის მაგალითად ბავშვებისთვის კამფეტების მაღაზია, რომ გამოსვლა რო აღარ გინდა შეხვალ და გინდა რომ დარჩე. როგორც იქნა მოვედი, გავიყინეთ, რასაც ქვია, საშინელი ამინდია მოტორვეიზესაც იარონით. მაგრამ ვიდობიანად მოვედით მაინც. მას ვთავარია. წავედით, აბა. დავათვალიეროთ ეხლა ბაიკები. Right, Billy, if you're not going to choose the bike in here, definitely not going to find it anywhere else. Honestly, I cannot wait. Already, I don't want to leave on this. It's a great bike. Oh, it's such a shame it's going away, man. It's a shame. It'll break my heart. And yours too, probably. Mine as well, Yeah. definitely. But listen, we're upgrading, not downgrading. So like we should be. Says keep it. My head says sell it. Yeah. And I always fully heart, but The mileage is horrible. Like, yeah, it's how much you can do? Like 90 miles per tank? not that. Not even that. Well, Lehman bar was 60, I think, and I was flashing on one light. You know, that's too much. So I think 70 mile an hour, 60, probably 70, 80 miles. But if you want to have some fun, it's just 100%. ხო, ანუ წვას რაც შეეხება, სწორად სახარბიელოდ არ არის საქმე. დაახლოებით 80 მილი ალბათ ტენკზე, რაც ძალიან ბევრია. ჩემით რო შევადაროთ, ჩემი კი ტურინგ ბაიკია, დიდი ტენკი აქვს უფრო, მაგრამ დაახლოებით 180-190 მილს გავდივარ ერთი ტენკით. თუ არ ჩავაჭირე, მაგრამ 80 მილი, ძალიან ცოტაა, თან MT-09-ისთვის. ვიცი MT-10-ები ძალიან ბევრს წოვს, მაგრამ MT-09 რამდენს წოვდა არც ვიცოდი. საშინელება. მოკლედ, საინტერესო ფაქტი, Superbike Factory არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი დილერშიპი მთელ UK-ში, 5 მაღაზია აქვთ და არ ვიცი, თითოში მინიმუმ 500 ბაიკი, ერთში დაახლოებით 1000 ბაიკამდეც კი ყავთ. მანჩესტერთან რომელიც არის ახლოს და პირველად ვარ, არა ვარ აქ ნამყოფი, პირველად მოვედი და ვნახოთ აბა რა არის საინტერესო. მე მგონი გზაზე რაღაცა შეგვემთხვა და 60-ში მოვხდით. ამას შეხედეთ. და ამ კადრში კიდე ყველაფერი არ ჩანს, ზემოთაც ბაიკებია და ახალ მარცხნივ კიდე ბაიკებია. აქ თუ ვერ ავარჩიეთ რაღაცა, არ ვიცი სად ავარჩიოთ. ეს არის ერთი განყოფილება, სადაც ძალიან ბევრი ბაიკი ყავთ. აქ არის უფრო adventure style ბაიკები, touring ბაიკები. არის 701 მიყვარს ეს ბაიკები და რა ვქნა, ძალიან მაგარი ბაიკებია. ასევე არის KTM-ის adventure ბაიკები, Ducati Multistrada. ეს ახალი ვისტრომები სხვათა შორის ძალიან მომწონს, კაი ბაიკები. Honda-ები, boring. Africa Twin-ი, ძალიან მაგარი ბაიკი, CRF-ები. რამდენია? XR-ი, შვენიერი. ბილი დატრიალებს უკვე XR-ს. Tracer 900 GT. ძალიან კაი ბაიკებია ეს, ძველი შეიპია, ახალი შეიპები. მართალი გითხრათ არ მომწონს როგორ გამოიყურება, მე მგონი ხარეს უდგათ. ახლა შემოული განახებთ. ძალიან კარგი ბაიკებია, როგორც მსმენია. მე არ მიტარებია, ჩემ მეგობარს ყავდა
და იგივე MT-09 არის, ოღონდ ტურინგ პლასტიკში. ეს ცოტა უფრო ეგზოტიკური ბაიკები, აქ ყავს MV Augusta, Ducatis Multistrada და ასევე Ducatis Hyper Motardi. ძალიან კარგი მდგომარეობაში. არ ვიცი, რატომღაც არასდროს არ ყოფილვარ Ducatis მოყვარული, განსაკუთრებით მულტისტრადების. ერთადერთი Ducati, რომელიც ყოველთვის მომწონდა, იყო Hyper Motardi. უმაგრესი ბაიკია. დილის უნდა რაღაც ამის მსგავსი X არის BMW S1000 X არის, რაც ძალიან მაგარი ბაიკებია, ვიცი ჩემ მეგობარს ყავს ერთს Stunts და ძალიან კვაყოფილია, სულ ახალი გამოიყვანა დილერშიპიდან და კი ძალიან ბევრი ფული ძღირს, მაგრამ ტყუილად არ იხდიან ფულს. უმაგრესი ბაიკები. ძალიან სწრაფი. ნუ, რა თქმა უნდა, S1000 არ არის ძრავი უყენია. საკმაოდ დიდი რაოდენობის თორქიც აქვს, გაწევა აქვს რაღაც მატარებელი ვითა. ძალიან მაგარი ბაიკები. და ეს Motovlog's ახალი ტურინგ ბაიკი, როგორც ვიცი, ამ ბაიკებზე აქტივა აერო გაქვს, ანუ ეს გვერდითი პანელები რაღაც სიჩქარეზე გარეთ გამოდის და უფრო აეროდინამიკურს ხდის მოტოციკლს. არ ვიცი, რამდენად მუშაობს ეს ყველაფერი პრაქტიკაზე, მაგრამ ესეთი ფიჩა მოტოციკლზე საკმაოდ კაია. ახლა ამდენი ხანია დავდივარ და ნახევარიც კი არ მინახავს იმ ბაიკების რაც ყავთ აქ. Suzuki Katana ძალიან მომწონს ეს ბაიკი, მაგრამ ყოველთვის ვიძახდი რომ ეს ბაიკი რო გამოვიდა, უნდა გამოსულიყო კლიპონებით. ორიგინალი ბაიკი კლიპონებით იყო, რის heritage-ზეც აქვს ეს ბაიკი გაკეთებული და არ ვიცი რატო გადაწყვიტეს. სწორი ბარით ამ ბაიკის გამოშვება ნამდვილად არ უხდება. ამ ბაიკს უნდა კლიპონები. დავნახულობდი, არის aftermarket solution-ები rizomazgan მაგალითად, რომ კლიპონები დაუყენო კატანას, მაგრამ იმ დონეზე აწეული კლიპონები, ანუ პლასმას ხედავთ სადამოდის თვითონ პლასმასი ამაზე ბარს ვერ დაწევდა ბლა. ანუ კლიპონებია, მაგრამ ისევ და ისევ მაღლა ამოწეულია, ასე რომ როგორც naked bike-ზე იჯდა ეგრე ზიხარ ამაზეც. არ დალამაზი ბაიკია. ეს უფრო საინტერესო სექცია ალბათ ჩემთვის. ეს ბაიკი მიყვარს რა, ყოველთვის ვოცნებობდი ესეთ ბაიკზე და არ ვიცი. ვეღირსები თუ არა ოდესმე GSX არის ყიდვას, ეს shape 2017-ის მერე გამოდის თუ არ ვცდები ეს ბაიკები და აი რა ხალხს არ მოსწონს რატომღაც ბევრი აძაგებს რაღაცის გამო, მაგრამ რავი სისულელეთ მიმაჩნია ყველაფერს ასაც იძახიან. ეს გეი ხუმრობები ასევე რა ამბავია, პროსტო ვერ ხვდები. აი უმაგრესი ბაიკია. როდესაც გამოვიდა 2017-ში, ყველაზე სწრაფი ბაიკი იყო სერიული სპორტ ბაიკებიდან, ასწრებდა R-ს, ასწრებდა S1000 R-ს, ასწრებდა Fireblades, Kawasaki ZX-1000-ს და ელექტრონიკა საკმაოდ კარგი ელექტრონიკა კი არ აქვს, გამოყოფილია ანტივილი და ასე შემდეგ, მაგრამ კარგი traction control-ი აქვს, 10 level-იანი traction control-ი და ბაიკი მაგრამ თან VVT სისტემა აქვს ძრავზე და თორქი აქვს როგორც naked bikes, რაც ძალიან მაგარია sport bikes. გამოიყურება Yoshimura's exhaust-ით გამოიყურება ფანტასტიკური, განსაკუთრებით ამ ფერებში. ოცნების ბაიკი. კიდე რა გვაქვს? აპრილია 660, რომელიც გავტესტე შარშან, თუ ამ წელს აღარც მახსოვს, მე მგონი ამ წელს იყო. S1000 BMW-ს, ეს ახალი Suzuki-ს ტურერი, ჩემი ბაიკის კონკურენტი, Z1000 SX-ის კონკურენტი, მეორე GSX არის, უმაგრესი ბაიკები. Fireblade, SP ვერსია, electronic all-in suspension-ით, უმაგრეს მდგომარეობაში. და უმშვენიერესი H2 SX. ახეთ რა ბაიკია просто. ძალიან მომწონს ეს ბაიკები, ყოველთვის ფიქრობდი რომ ალბათ ჩემი ბაიკიდან ამაზე გადავიდოდი, მაგრამ არ ვიცი, აი მე როგორც მიყვარს ტარება ამ ბაიკს ეგრე სიარული არ უყვარს. 270 კილოა, ჩემ ბაიკზე წუწუნად ყოველთვის რომ ძალიან მძიმეა, 240 კილოა, მაგრამ ეს ბაიკი უკვე
ძალიან ბევრია 270 კილო თუ არ ვწდები ამით ვილების კეთება შორს ვერ წაგიყვანს არ ვიძახი რომ არ შეუძლია რა თქმა უნდა 200 ცხენის ძალა აქვს მაგრამ თლათ სუბუქი ბაიკი არ არის ახალი ZX-10 არის რა კაი მდგომარეობაში აკრაპოვიჩის ეგზოუსტით ესეც მეორე კიდევ იდენტური ამერიკის დროშა ესე უკვე ვიცით სადაც მივდივართ ნახოთ აბა დიდი მოყვარული კრუიზერების მე არ ვარ მაგრამ ვიცი ბევრს გიყვართ ასე რომ შენ გენაცვლი ასე რომ ისიამოვნეთ ეს ლუსტრა როგორ მოგწონთ ჩეინისგან და ბორბლისგან გაკეთებული ძალიან მაგარია Harley, Victory, Honda Rebelები, Harley, FTR ინდიანის საკმაოდ საინტერესო ბაიკები ასევე. ნახოთ რა ხდება ზემოთ. Triumph Truckstone. ეს არის ულამაზესი ბაიკი. გორმომწონს. Evil Knievelis პოსტერები ძალიან მაგარია. აი რა შეიძლება საინტერესო ვნახოთ აქ. აქ როგორც ჩანს დაბალკუბატურიანი ბაიკებია, 300 კუბიანი, 250-390 KTM Duke. აქ უკვე 600 კუბიანებში გადავდივართ, ლიტრიანი CB1000-ები, CB1000-ები. კიდე რა Z800-ები, Z1000 Kawasaki-სგან. კიდე რა არის საინტერესო Access არის ძალიან მაგარი ბაიკებია, მაგრამ მომწონს. ეს Honda CB1000-ები, ფოტოშოპის კარგი ბაიკებია, მაგრამ აი ტესტ-რაიდზე მყავდა გამოყვანილი ერთი. და მართალი გითხრათ, არც ისე ძალიან მომეწონა. არ აქვს რაღაც ისეთი ხასიათი, უბრალოდ აი მიდი სტრაფია, კი, სტრაფი ბაიკია, ლიტრიანი, რავია 155 ცხენის ძალა აქვს თუ არ ვწდები, მაგრამ არა რა. რაღაც ამბავში ჩემი ბაიკის ძრავი მირჩევნია, Z1000-ის ძრავი მირჩევნია, უფრო თორკი უფრო მეტი აქვს და უფრო რაღაც ახალი სოსატარებელი ვითაა. GSX-S 750, ახალი 8S KTM-ები, ამ ბაიკს უყურეთ უკვე რამდენი ხანია და როგორ მინდა ამ ბაიკის გატესტო. ეს არის KTM 890 SMT. რავი, ძალიან მაგარი ბაიკია. არ მოსწონს ბევრს, როგორ გამოიყურება, მაგრამ მე დიდი ფანი ვარ ამ ბაიკის. რავი. რომ კონდეს შესაძლებლობა და დიდი გარაჟი რომ კონდეს ბაიკების, ერთ-ერთი ბაიკი იქნებოდა აუცილებლად ეს. ესეც რაღაც ცოტა უფრო ეგზოტიკური Ducatis Panigale 1199 1199 ნატარები მყავს ეს ბაიკი. და ძალიან მაგარი ბაიკია, უკვე საკმაოდ ასაკოვანია, რომელიც წლიანია. ეს შევხედოთ ერთი კაწერია. Mileage 18000 საკმაოდ ბევრია ამ ბაიქს. 14-იანია. 14-იანია და მაინც ისე გამოიყურება, თითქოს გუშინ გამოვიდა. ძალიან მაგარი ბაიკებია. Terminionis exhaust-ი, ულამაზესი ბაიკია. Ducatების სვენა, naked Ducatები, მონსტრები. აუ, შევაჯამოთ მაშინ. კიდე უფრო ცივდება, ასე რომ ვეცდებით, რა შეიძლება მალე მივახციოთ სახლებამდე, თორე გავიყინებით ალბათ. ტემპერატურა კიდე უფრო დავარდება, დილას რო გამოვით 4 გრადუსი იყო, მაქსიმუმ 7-ზე ავიდა და ეხლა ისევ ნელ-ნელა დაბლა დაიწევს. აი, წავედით. მოკლედ, საინტერესო რამ, დილერშიპში მოვედით ბილისთვის ბაიკის ასარჩევად და შემთხვევით მე შემომეყიდა ახალი ბაიკი. მომილოცეთ, თუ რა ბაიკია, ამას ცალკე ვიდეოში მოგიყვებით, მაგრამ კაი რამეა, დამიჯერეთ. ასე რომ წავედით. Right, what's your thoughts? What's your thoughts about the trip? So happy for you, honestly. So we came to see the bike for you and I bought one, yeah? You bought one, yeah. That's pretty cool. Guys, I'm just
I can't wait to see it. I can't and wait. I can't wait to ride it. I can't wait either. No Right. problem, man. No problem. Just like I can't wait to just jump on it, man. Yeah. So unfortunately, these two gorgeous beauties, they're gonna go. Both of them. So yeah, that was. Yeah, there we go. There we go. Show it some love, man. And then this one as well. Almost more than 3 years already. I have it, and like I fell in love with this bike. I don't know how I'm gonna say goodbye to it. It's just so comfortable. All right, let's get back home. See you around. Აბა, კარათი გავთ.